მოგესალმებით ლელა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩვენ რამდენიმე მნიშვნელოვან საკითხს გვინდათ გავამახვილოთ ყურადღება, თუმცა ვთქვათ უახლესი ინფორმაციით დავიწყებთ. როგორც ვიცით, შინაგან საქმეთა სამინისტრომ ინფორმაციით გუმათში აქციის მონაწილეთა მხრიდან რკინის ჯებირის დაზიანებასთან თაობით 187 მუხლი დაიწყო გამოძიება. საუბარი მოაქვს რკინის ჯებირებზე და რაც ეხებოდა მის დაზიანებას. როგორ თქვენი შეფასება გვაინტერესებს, ხედავთ რომ მოკლედ ხელისუფლება აქტიურად ცდილობს, შეიძლება ითქვას რომ ჯებირების უფლებები დაიცვას ამ შემთხვევაში, თუმცა რაც შეეხება საკუთარი მოქალაქეების უფლებას ამ კონტექსტით, რას აკეთებს ის, რას ხედავთ ჩვენ ბოლო პერიოდში? ეს ძალიან ტკივნეულად ირონიული არის სახელმწიფოს ეს სვლა. მართლა ამის საჭიროება არ იყო, რომ ამ ხელა დაცინვა გვაჩვენონ ჩვენ როგორც მოსახლეობას, მაშინ როდესაც ჩვენს ფუნდამენტურ უფლებებს უკვე ძალიან ღიად თელავენ ფეხში. მაშინ როცა გაუგებარია, რა სამართლებრივ საფუძველზე არის აღმართული ეს რკინის ჯებირები და რა სამართლებრივ საფუძველზე გვიშლიან ხეობაში მოძრაობას, მაშინ როცა უკანონოდ მშენებლობა მიმდინარეობს ენკას მხრიდან და ზედამხედველობის სამსახური არ მოდის და არ ამოწმებს ზუსტად რა მშენებლობა მიმდინარეობს, მაშინ როცა ვერ დაუდგენიათ რა გვირაბი შენდება და შედის თუ არა ეს ძირითად მოსამზადებელ სამუშაოებში და რასაც ჩვენ ვხედავთ, ეს არ შეიძლება გავიყვანოთ მოსამზადებელ სამუშაოებში, მაშინ როცა ამდენი უკანონობა მიმდინარეობს ხეობაში, აი ეს მართლა სამართლოდ და კანონიერი საფუძვლის გარეშე ჩადგმული კინის კედელი რომ დაზიანდა, ამაზე რომ გვედავები, აქეთ არის მართლა სამარცვინოა უკვე რა. ლელა, ბოლო დღეების განმავლობაში განსაკუთრებით და ზოგადად პროტესტის მთელი ამ თვეების ერთ წელზე მეტია უკვე, ასე ვთქვათ, დაიწყო ამ თემაზე მსჯელობა, გვესმის მუდმივად კონტრარგუმენტები და განსაკუთრებით ბოლო პერიოდში რიონის ცელთა წინააღმდეგ, ასე ვთქვათ, როდესაც მიმდინარეობს დისკუსია მსჯელობა ამ თემაზე, ხშირად მოჰყავთ სხვადასხვა ქვეყნის მაგალითი, სადაც უამრავი ჰესია წყლის რესურსის ათვისების მაღალი მაჩვენებელია და ცდილობენ ამ სტატისტიკის პირდაპირ მორგებას, ასე ვთქვათ, ამ მაჩვენებლების პირდაპირ მისადაგებას ჩვენს რეალობაზე. აი, რამდენად ახლოსა ეს ყველაფერი სამეცნიერო მსჯელობა მიდგომასთან და რატომ ხვდებით მსგავს კონტრარგუმენტებს, რომლებიც გარკვეულწილად და ზოგ შემთხვევაში შეიძლება იყოს მითების სახით, ასე ვთქვათ, წარმოდგენილი? გასკულის კონფლიქტების სახე ის, რომ ეს კეთდება, ვთქვათ, ენერგო უსაფრთხოების, ქვეყნის ენერგო უსაფრთხოების განპირობებისთვის, ქვეყნის მომავლისთვის სასარგებლოა და ასე შემდეგ. ეს არის ჩვენზე ემოციური манипуляция. საქართველოს მოსახლეობას ეს არის ემოციური манипуляция, იმიტომ რომ ამ განაცხადს არ უდგას უკან არც ერთი საფუძვლიანი აგენტი. რაც შეეხება მთის გაშვერას, რომ სოფლიოს არერთ ქვეყანაში შენებენ ჰესებს, რა არის ცით, ეს არის მართლა არასამეცნიერო საუბარი, როგორც სახელმწიფო და ჰესების ლობისტები გვესაუბრებიან, იმიტომ რომ ისინი საუბრობენ, რომ ზოგადად ბევრი ჰესი შენდება, რომ ევროპაში ბევრი ჰესი აშენებულა და კონკრეტულ ევროპის კონკრეტულ ქვეყნებში ისევ შენდება ჰესი. ეს განაცხადები არ უარყოფს იმ რეალობას, სადაც ევროპამ და ამერიკამ აირჩია არაერთი ჰესის დემონტაჟი, სადაც დიდი ჰესების აშენება, მიუხედავად იმისა, რომ რა თქმა უნდა ერთ და ორ ადგილას შეიძლება კვლავ შენდებოდეს, არის გამონაკლისი და არა ნორმა. ამის საპასუხოდ ამბობენ ხოლმე, რომ ჩვენ უნდა მივიდეთ ჯერ იმ განვითარების საფეხურზე, რაზეც მისულია შვეიცარია და შვედეთი. თუმცა დრო, ანუ ჩვენ ხოლ ვერ დავეწევით რამის დროში, დღეს უკვე სხვა დროში ვცხოვრობთ. როდესაც დიდი ჰესები შენდებოდა შვეიცარიაშიც და საქართველოშიც, სხვა დრო იყო, ხომ? დღეს სრულიად შეცვლილია ტექნოლოგიები, სრულიად შეცვლილია ჩვენი შესაძლებლობები და რაც ყველაზე მთავარია, როცა ესეთი პარალელები მოყავს, ასევე უნდა ვისაუბროთ იმაზე, ამ კონკრეტულ ქვეყნებში როგორ ვისთვის, ვისი სახელი, ვისი მოგების ინტერესი ხორციელდება ესეთი ინფრასტრუქტურული პროექტები, როგორც ვის რჩება სამომავლო ეს ესეთი საკუთრებაში, რა დასახადებია, ან ძალიან
კონკრეტულად უნდა ვისაუბროთ, როგორ შენდება დიდი ინფრასტრუქტურული პროექტი. დიახ, ლელა. საქართველოში ამას არასდროს არ ეკმება მსგავსება. ევროპის წამყვან ქვეყნებში აშენებულ ჰესებთან, თუნდაც 50 წლის წინ აშენებულ ჰესებთან, რომლის ნაწილსაც ეხლა ანგრევს. იმიტომ რომ ესეთი მონური პირობები ერთ-ერთ ქვეყნებში ჰესები აშენებს. დიახ, ერთი მნიშვნელოვანი საკითხი ასევე არის, სანამ მოკლედ მშენებლობაზე გადავიდოდით, არის კონკრეტული მიზნების განსაზღვრა. ხო, ხშირ შემთხვევაში ჩვენ ვხედავთ ესეთ სიტუაციას, სადაც მოქალაქეებს აყენებენ, თქვათ, ესეთი არჩევანის წინაშე, თუნდაც სახელმწიფო საუბრობს ეგრე, რომ უნდა ავირჩიოთ კონკრეტულ, თქვათ, მიზანშორის. ეს იქნება, თქვათ, საინვესტიციო მიზნები, ეს იქნება, თქვათ, სახალხო მიზნები, ეროვნული მიზნები და თითქოს, თქვათ, ამ მიზნებიდან ერთი უნდა ამოვირჩიოთ მხოლოდ, ხო? ვის აწყობს სწორედ ამ თუნდაც ამ მიზნების ცალცალკე განხილვა და თუნდაც არა ისე განხილვა, რომ ეს ყველა სამივე მიზანი იყოს ერთმანეთთან ჰარმონიაში მოსული, ხო? და ერთმანეთს არაზიანებდეს. თქვათ, რატო ხდება, თქვათ, ეგრე ამ საკითხის გაშლა, თითქოს რაღაც ვარიანტიდან არის, რაღაც უკიდურესობები არსებობს და არ შეიძლება თუნდაც რომ მათ შორის რაღაცა კავშირი დავინახოთ. რას ხედავთ ბოლო პერიოდში ამ საკითხთან დაკავშირებით? ძალიან დიდი მადლობა ამ კითხვისთვის და მე ეს განცდა მაქვს თქვენთვის გაიცით ამას პასუხი, ხო? რომ სახელმწიფო ძალიან ხშირად ფაქტობრივად არ ამხოლოდ ნამოხან ჰესთან დაკავშირებს, არამედ როგორც კი გარემოს დაცვის საკითხებზე მიდგება საქმე, სახელმწიფო ვაჭრობს ჩვენთან და გვეუბნება, რომ ეკონომიკური მიზნებისთვის უნდა დავთხოთ გარემოს დაცვითი საქმე. ეს რა თქმა უნდა ცუდი ქოტომიაა, რომელიც სახელმწიფო ადვილად ახერხებს ხოლმე საზოგადოების დაფას და საზოგადოების აზრის დაფას. თუმცა გარდა ამისა, ნამოხანის შემთხვევა ძალიან საგულისხმო არის იმ თვალსაზრისით, რომ კარგად ცხადყოფს ამ დიქოტომიის სიცრუეს. ანუ დღეისთვის ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ არა მხოლოდ გარემოს დაცვითი პრობლემები გვაქვს, არა მხოლოდ სოციალური პრობლემები გვაქვს, არა მხოლოდ დემოკრატიის ფერქვეშ ქცევის პრობლემა გვაქვს, არამედ ეკონომიური და მართლაი განუმარტავი ენერგოდამოუკიდებლობის და ენერგოუსაფრთხოების მიზნები არის სრულიად აბსურდული. ანუ ის რასაც გვეუბნებიან, რომ რაღაცისთვის რაღაცა უნდა დავთმოთ, მისთვის უნდა დავთმოთ, რეალურად ძალიან ცხადია, რომ ეს მისთვის არ არის. ლელა, და ნამდვილად ძალიან ცხადად დგება განსაკუთრებით მიწის გადაცემის საკითხზე და სხვა რესურსების ფასო საჩუქრა გადაცემის საკითხთან დაკავშირებით და ეს დგება ძალიან ცხადად ხელშეკრულებასთან დაკავშირებით, სადაც როცა გვეუბნებიან, რომ 800 მილიონიან ინვესტიციას დიდი ფასი აქვს, იმას არ გვეუბნებიან, რომ აი ეს 800 მილიონი ინვესტიცია დაზღვეული არის ჩვენი ბიუჯეტი. და შეიძლება ისეთი რისკები და ისეთი ხარჯები დაგვიქცეს, რომ ამ 800 მილიონს ბევრად გადააჭარბოთ. საუკეთესო შემთხვევაშიც კი, თუ კი კატასტროფები არ დადგება და მართლა კარგად აშენდება ეს, ეს ამ 800 მილიონს ჩვენ ფაქტიურად გადავუფარავთ ამ კომპანიას. მიიყვან იმ საფეხურამდე, სადაც კომპანია გადაფარავს თავის ხარჯს, თავის სესს გამომგებაზე და ჩვენ აღჭება არავითარი ბრიკეტი. ანუ წარმოიდგინეთ, ჩვენ ვაშენებთ ეს იმის გარეშე, რომ ჩვენ როგორც მოსახლეობას და როგორც ქვეყანას რამე ბრიკეტი გაგვჭირს ამ ჰესის საჩვენო გამოყენებისთვის და ამ ჰესისგან მიღებული ელექტროენერგიის და მოგები სასად. ლელა, სწორედ ხელშეკრულებასთან დაკავშირებით არის ძალიან საყურადღებო ფაქტი, ასე ვთქვათ, ის დოკუმენტის დასკვნა, რომელიც რამდენიმე დღის წინ გასაჯაროვდა გულისხმობთ იუსტიციის სამინისტროს მიერ მომზადებულ დასკვნას, რომელიც 2019 წლით თარიღდება და კონკრეტულად ამ დასკვნაში დაფიქსირებულია 22 კრიტიკული შენიშვნა სახელმწიფოს მიერ კომპანიასთან მიმართებაში აღებული უთანასწორო ვალდებულებების გამო. რა ტიპის ვარაუდის გამოთქმა შესაძლებელი ამაზე დაყრდნობით? ეს არის უნიშნელოვანესი რამ, რაც გამომშვამდა დღეს. პრინციპში ხელშეკრულების გამომჟღავნების შემდეგ ესეთი დიდი უნიშნელოვანი მოვლენა ნამოფანთან დაკავშირებით მე პირადად არ მახსოვს და ძალიან მაინტერესებს, რას იზამს სახელმწიფო ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ეს დასკვნა ფაქტიურად თქოს ერთ ან ზუსტად მეორებს იმ წუხილებს, რასაც გამოთქვამდნენ რიონის ხელობის მოწვეულები, რასაც გამოთქვამდნენ არასამთავრობო ორგანიზაციები და სხვადასხვა სტრუქტურები, რომლებიც კრიტიკას ადასტურებდნენ ხელშეკრულების წინა. ფაქტია და ყველაზე სამყარო ეს არის,
ძალიან სკანდალური მოვლენა, რომ ჩვენ დღეს გავხსნით, რომ სახელმწიფო იცოდა ზუსტად, რა სახის მონობას და რა სახის კაბალურ ხელშეკრულებას აწერდა ხელს ეკონომიკის სამინისტრო. სამინისტრომ ეს იცოდა და იუსტიციის სამინისტროს ეს შენიშვნები მიცემული ჰქონდა და ამ შენიშვნების მიცემიდან ერთ თვეში მოეწერა ხელი ხელშეკრულებას ცვლილებებს, ფაქტიურად ცვლილებებს გარეშე. და ეს დასკვნა ჩვენამდე წაიკითხა. ღიად ამბობს და აჯამებს, აი ამ 22 პუნქტს და ამბობს ეს ხელშეკრულება ითვალისწინებს კომპანიის ინტერესებს, არ აკისრებს კომპანიას პასუხისმგებლობას და ვალდებულებებს, იმის პარალელურად რომ სახელმწიფოს აკისრებს ყველა რისკის და ზიანის ტრიფებას. ანუ როგორც ვქარ, აი მართლა პირდაპირ არის ნათქვამი, რატომ არ შეიძლებოდა ამ სახით ამ ხელშეკრულების დადება. და ის რომ სახელმწიფო მოხელეებმა, ვინც მოაწერეს ხელი, ეს თავისივე სტრუქტურების მიერ შესწავლილი დოკუმენტი იცოდნენ და მაინც მოაწერეს ხელი. ეს არის თავის თავშივე ძალიან სკანდალური და შეურაცხყოფელი მოვლენა და ამან უნდა შეარყიოს. ჩვენ ყირაზე უნდა ვიდგეთ მართლა ამის შემდეგ. ლელა, თქვენ როგორც სამართლიანი ენერგოპოლიტიკის პლატფორმის წევრი, გვაინტერესებს თქვენი მოსაზრება შემდეგ საკითხზე. ხშირ შემთხვევაში საქართველოში ძალიან ბევრი საკითხია, სადაც ერთიანი თქვა სახელმწიფო არ არის შეთანხმებული, როგორი მიდგომა უნდა ქონდეს. როდესაც ჩვენ საუბარი გვაქვს, ძალიან ბევრი იწერებოდა ამის შესახებ. თითოეული მოქალაქეც ამბობდა, რომ ბუნებრივი რესურსი არის ესეთი რესურსი, რომელსაც ძალიან დიდი ყურადღება სჭირდება და ერთი ნაბიჯიც კი, არასწორი ნაბიჯიც შეიძლება ესეთ შედეგებამდე მივიდეთ, რომელიც უკვე შეიძლება ვეღარ გამოვასწოროთ, ხო? აი თუნდაც ენერგოპოლიტიკის კუთხით, თქვათ, რატომ არ გვაქვს დღეს ენერგოპოლიტიკის თუნდაც დოკუმენტი, სტრატეგია თუ თუნდაც რა კუთხით, რა დროს, რა ფორმით უნდა ერეოდეს სახელმწიფო სწორედ ასეთი მნიშვნელოვანი საკითხების გადაწყვეტაში? რატომ არ არის ეს, თქვათ, ესეთი მიდგომა, ესეთი თუნდაც მყარი დოკუმენტი, რომელიც თუნდაც ამ ჩვენს ენერგო რესურსებს, ენერგო თქვათ, ბუნებრივ მრავალფეროვნებას მაქსიმალურად დაიცავს სწორედ ისეთი კონტრაქტებისგან, ისეთი ხელშეკრულებებისგან, რომელიც სამომავლოდ ჩვენ არათუ სიკეთეს, არამედ პირიქით ძალიან დიდ პრობლემებს მოგვიტანს. როგორ გითხრათ, ესეთი კითხვა არის, რატომ არ არის სრული საქმელია ჩვენ, ვინც უყვართ იმაზე, არის მხოლოდ ამ ჩვენ მხოლოდ ამის ქაშეგვით, რომ ენერგოპოლიტიკის განვითარება უნდა ეყნობოდეს თავისთავად კონკრეტულ გეგმას. და ეს კონკრეტული გეგმა ასევე უნდა ეყნობოდეს ზოგადი ეკონომიური და მე ვიტყოდი ზოგადი სოციალ-ეკონომიური განვითარების პოლიტიკა. ჩვენ დასაწყისში არ გაგვაჩნია ამ ქვეყანას არ გააჩნია ეკონომიური განვითარების პოლიტიკა. ჩვენ არ ვიცით, როცა გვეუბნებიან, რომ ჩვენ გვჭირდება მეტი ენერგია, იმიტომ რომ ეკონომიკა იზრდება. ჩვენ არ ვიცით, რა სექტორი იზრდება, რა სექტორი იზრდება მეტი ენერგია, ზუსტად რა მიზანი. როცა ამ ან სხვა პროექტს ხორციელებთ, ანუ საჭიროებები არ არის დანახული და დასახელებული და პრიორიტეტები არ არის დანახული და დასახელებული. ამიტომაც ვამბობთ ჩვენ, რომ თუ ამ ქვეყანას არ ექნება ეკონომიური განვითარების გეგმა, როგორც მიებება ენერგეტიკული განვითარების გეგმა, რომელსაც მიებება სხვა ზოგადად ბუნებრივი რესურსების გამოყენების გეგმა, მოგვივა ის, რაც მოგვიდის დღეს, რომ ჩვენ გავხდით იმპორტიორი, ელექტროენერგიის იმპორტიორი ქვეყანა გავხდით ჩვენ და ამაზე არის მსოფლიო ბანკის დასკვნები, მაშინ როცა ჩვენთან დაიწყო განვითარება. ანუ სახელმწიფო რო გვამადებს, რომ ჩვენ ახლა იმპორტზე შემოვყავთ ელექტროენერგია, ჩვენ ექსპორტიორი ქვეყანა ვიყავით, რომელმაც გადავინაცვლეთ ელექტროენერგიის იმპორტირებაში, იმიტომ რომ ელექტროენერგია იხარჯება ბიტკოინების წარმოებაში. და მართლა დააკვირდით ამაზეც არის დადგა, რომ სამომხმარებლო თვალსაზრისით ბოლო 10 წელიწადში არაფერი არ შეცვლია. ჩვენ როგორც მოსახლეობა დაახლოებით იმავე ჯამური რაოდენობის ელექტროენერგიას მოვიხმართ წელიწადში, რასაც 10 წელიწადში, ხო? თუ გადამეთქება კითხვა, რა თუ ჩვენ პრიორიტეტები არ გვაქვს, ჩვენ ეკონომიკური განვითარების გეგმა არ გვაქვს, და თუ ესე უნდა დავიდეს, რომ უბრალოდ ბიტკოინებში ინდივიდებმა გამოიმუშავონ ფული, რომელსაც ვერც კი ბეგრა, ანუ სახელმწიფოს არ არგია და მოსახლეობას ნამდვილად არ არგია, ამისთვის უნდა გადავკალოთ ყველაფერი? ამისთვის უნდა ესე რა ვთქვი, დავდოთ კაბალური ხელშეკრულებები? ანუ როგორ გითხრათ, სახელმწიფო ზოგადად
ემოციურ საკითხებზე აპელირებს, თითქოს რაღაცა ენერგო დამოკიდებულება მოყვება სასეთქოებს, მაგრამ კონკრეტულად მისი განვითარების ჭირდება არასდროს არ ჩანს აი ამ ზოგადი დაუგეგმაობის და სტრატეგიის უთანხმოების კონტექსტში. და მე ამასაც გადავწყვეტი აქ ვიყო, რომ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. ჩვენმა 20 წლის მანძილზე ჩვენმა ხელისუფლებამ ვერ მოიგებს უკეთესი ეკონომიკური განვითარების ლოზუნგი, ვიდრე პრივატიზაცია. დღესაც კი რამე სამომავლო იგეგმება, იგეგმება მეტი პრივატიზაცია. ეხლა აი სამართლიანი ცოტა ხნის წინ გამოაცხადეს, რომ 50%-იანი ფასდაკლებით მიმდინარეობს პრივატიზაცია. ეს არის დამღუპველი პროცესი. პროცესი არა მხოლოდ ენერგოპოლიტიკური, არამედ ზოგადად სახელმწიფო. იმიტომ რომ ეს პრივატიზაცია მიუხედავად იმ ფორმებით, რა ფორმებითაც ხორციელდება საქართველოში, რომ ინვესტორებს ყველანაირი უფლება ეთქვა და სახელმწიფო სრულად აქვს ხელი იმისთვის, რომ გააკონტროლოს ეკონომიური პროცესები. ამას მიყვარს ჭიათურამდე, ამას მიყვარს მომხანამდე, ამას მიყვარს ჩვენ ზოგადად რესურსების ისეთ დათბობამდე, რომელსაც ვერასდროს ვეღარ შემოვლობთ. დიახლელა, თემა ძალიან ვრცელია და ასე ვთქვათ, ბევრი დეტალია აღსანიშნი და სასაუბრო. შემდეგ გადაცემებში აუცილებლად გავაგრძელებთ საუბარს. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ბრძოლა სამართლიანი ენერგოპოლიტიკისთვის ვსაუბრობდით ლელა რეხვიაშვილთან ერთად.